გამარჯობა მეგობრებო, მოგიხსენებოთ, მე ვარ ინგა ბლესი, ფსიქოლოგი, ენერგოტრენერი, კოუჩი და დღეს მინდა ისაუბრო სწორედ კოუჩის პროფესიაზე და კოუჩინგზე, იმიტომ რომ ბევრ ადამიანმა არ იცის თუ რასნიშნავს, რას მოისაზრებს ეს პროფესია, ხო? ესე იგი, პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ფსიქოლოგია და ფსიქოლოგიის მمارسة და ფსიქოლოს ემსახურება, ფსიქოლოგია ემსახურება დღეს არსებული პრობლემების ძირისა და ფესვის وذيبна царсулში, იქნება ეს мемквиდრეობა, იქნება ეს აღზირდა და бавшоба, შესაძლებელია იყოს муцладყოფნის პერიოდიც, შესაძლებელია იყოს арт თუ ისე შორეული царსული, მაგრამ ერთის სიტყვით, ძალიან ხშირად დღესდღეობით არსებული პრობლემები, რაც ადამიანს აქვს ცხოვრებაში, ის წინააღმდეგობები, цармошობილი არის царსულში და ფსიქოლოგია ეძებს აი ამ წარმოქმნის მომენტს და სხვადასხვა თანამედროვე პრაქტიკული ფსიქ ეკოლოგიის მეთოდებით ხდება ამ ყოლაფის გააზრება, ქვეცნობიერიდან ამოღება, ასე ვთქვათ, და შესაბამისად ამაზე მუშაობა, ამის განეიტრალება. ანუ ფსიქოლოგია დღევანდელი დღიდან არსებული რეალობიდან იყურება. უკან და დღევანდელი პრობლემების ამ გამომწვევი მიზეზებს ეძებს წარსულში. აა კოუჩინგი აბსოლუტურად საწინააღმდეგო გוכმედება. კოუჩინგი ეს არის მიზანი, ბიზნეს მიღწევა. აა ბიზნეს დაсахვა, ბიზნისაკენ სვლა და კოუჩინგი ღევანდელი არსებული რეალობიდან იყურება წინ და ეხმარება ადამიანს აი ამ ბიზნესის სწორად დასახვაში, მათი მატკენს სავალი გზების, გეგმების გაწერაში და მოტივაციის მიღებაში, იმისათვის ენერგიის, მოტივაცია, ენერგია, რა თქმა უნდა, ძალიან მომწონს ასეთი გამონათქვამი, რომ მოტივაცია არის საწყავი ა ჩვენი მიზნებისაკენ მიმავალ გზაზე და კოუჩინგი არის სწორად ის რაც როგორც უკვე გвихმარება biznesების დასახვაში, გвихმარება ამ საწავის აღმოჩენაში, გвихმარება თვითრეალიზაციაში, ვისთვის არის კოუჩინგი. კოუჩინგი არის მათთვის, ვისაც დიდი biznesების მიღწევა სურს, ვისაც წყურია განვითარება, ვისაც წყურია წინსვლა და ვისაც უნდა დიდი გამარჯვებები, ცხოვრებისეული გამარჯვებები მოიპოვოს. და ასევე იმ ადამიანებისათვის, ვისაც ესმის, რომ კოუჩის დახმარებით, აი ამ დიდი მიღწევების, დიდი მიღწევების მიღწევა მინდა მეCTkა, ხო, დიდი გამარჯვების მოპოვება, მმ კოუჩთან ერთად გაცილებით უფრო ადვილია და უფრო შესაძლებელია, ვიდრე მარტო. და ამის ушувалдо магалити арис спортсменები დიდი სპორტსმენები და მათი დიდი მიღწევები თქვენ ალბათ უკვე იცით რომ ай ეს კოუჩინგი რომელსაც ჩვენ გვთავაზობთ წარმოიქმნა სპორტული კოუჩინგის ფსიქოლოგიის და ფილოსოფიის შერწყმის საფნაგზე თუ შეიძლება ასე ითქვას ხო აა კოუჩინგი არის კითხვის დასმის ხელოვნება, გაგიკვირდებათ, მაგრამ ნ კითხვა გრაუნდა თითქოს კითხვის დასმას, მაგრამ რეალურად ეს არის მთელი ხელოვნება, სწორი მოსმენისა, ღრმა მოსმენისა, კითხვის დასმისა, სწორი კითხვის დასმისა, ისეთი კითხვის დასმისა, რომლებიც ადამიანში მ ახალ გამონათებებს, ახალ გააზრებებს, ახალ თვალთახედვას და ახალ ახალი გზების ხედვას აღვიძებს და აჩვენებს ადამიანს სამყაროს, ხო? აა, კოუჩინგი, გეხმარებათ რეფლექსიაში, თვითრეფლექსიაში, ანუ საკუთარქმედებებზე ყურადღება, ხო? საკუთარ თავზე, საკუთარ აზროვნებაზე ყურადღება, მაღალი გააზრებულობა, საკუთარი თავის შეცნობა. მათ შორის კოუჩინგის მეშვეობით ხდება და რაც უფრო კარგად იცნობს ადამიანი თავის თავს, მით უფრო ძნელი ამოცანების ამოხსნა შეუძლია მას. აბა დაფიქრდით, ნამდვილად ასეა. როგორც უკვე თქوي, ეს არის ფსიქოლოგიური კონსულტაცია და ეს არის მიზნები და მიზნებისაკენ სვლა. ეს არის პრობლემები და ამ პრობლემის ცირისა და ფესვის ძებნა წარსულში არავითარ შემთხვევაში. როგორც წესი, კოუჩინგი ჭირდება თიმ ადამიანებს, ვინც არიან ბიზნესში დაკავებულნი, ტოპ მენეჯმენტი, ან ფლობელები ბიზნესის, ხო? ანუ, როდესაც გინდა ბიზნესის გაზრდა, განვითარება, შემოსავლის ზრდა, ახალ საფეხურზე აყვანა, და ასე შემდეგ, და ასე შემდეგ, აი, რასაც ზოგადი სიტყვით შეიძლება უწოდოთ ბიზნესის განვითარება. ყველა მხრივ, აი ეს დიახ, ეს კოუჩინგის ამოცანა. აა ასევე ადამიანის პიროვნების განვითარება და განათლება, ესეც აა კოუჩინგის ამოცანა. ა პירადი ეფექტურობის გაზრდა, რომ ვიყო უფრო შედეგიანი, რომ მივაღწიო მიზნებს უფრო სწრაფად, უფრო დიდი მიზნები დავისახო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რთული პროექტების რეალიზებაშიც კოუჩინგი ძალიან კარგი ინსტრუმენტია. გუნდის მართვა, კომპლექსური ამო განების გადაწყვეტა და ბიზნეს პროცესების მართვა. აი ამ ყველაფერში coaching-ის შესანიშნავი ინსტრუმენტია, როგორც უკვე ვთქვი. აა coaching-ი ერთის مخრივ ადამიანს ეხმარება თვითრეალიზაციაში მეორეს მხრივ შინაგანი დაბრკოლებების გადალახვაში იქნება ეს მერყეობა, იქნება ეს წარუმატებლობის მღელვარება თუ სწوارამ, კოუჩინგი ადამიანს ეხმარება არსებული სიტუაციის მაქსიმალურად კარგა გააზრებაში, არსებული რეალობის szorad aghkmashi, kho imisatvis rom vimozdraot, tsin unda vichodet saidan viqebt am mozdraobas da es arsebuli realoba aris szoret is atvlis certili saidan sqoveli chventagani qovel motshemul tsuthas iqebs mozdraobas, kho. a esegi adamianis interesis gaqviweba, misive metodebit, kho, ara ragatsa გარეშე სხვისგან აღებული მეთოდებით, ანუ მიסיვე მეთოდებით, რაც მისთვის ორგანული არის, რაც მისთვის მისთვის ხელმისაწვდომია, რაც მისთვის მ კარგად ნაცნობია, აი ამ მეთოდებით მიდგომა საკითხზე და ამ საკითხის აღმართ შესწავლა იმისათვის, რომ ეს იქნეს მიღწეული და მოგوارებული. ა როგორც უკვე გითხარით, წარსულზე არ მუშაობს კოუჩინგი, კოუჩინგი არის არსებულიდან მიზანზე, ანუ მომავალზე ორიენტირებული. ა და კოუჩის როგორც პროფესიონალის ამოცანაა, რომ შექმნას კლიენტს კოუჩმა კლიენტს შეუკმნას ისეთი პირობები, რომl პირობებშიც აი ეს ადამიანები, ეგრეთ წოდებული კლიენტი მოახდენს მაქსიმალურად თავისი შესაძლებლობების, თავისი შინაგანი რესურსების აღმოჩენას და არამხოლოდ აღმოჩენას, ასე მე, ასე რეალიზაციასაც და არამხოლოდ შინაგანი, ასე აღხირათ გვჭირდება ხოლმე გარეგანი რესურსებიც და промта пикрай имазе ту რა რესურსი მაქვს მე რეალურად რა რესურსი მაკლია როგორ მოვიპოვო როგორ შევიძინო როგორ ვიქონიო ის რესურსი რაც მჭირდება ჩემი biznes მისაღწევად ესეც არის მმ, კოუჩინგიც დანიშნულება და შეიძლება ითქვას მთავარი საკითხიც კი, რასაც კოუჩინგი განიხილავს. აა, როგორ ხდება კოუჩინგი, რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს ჯგუფური კოუჩინგი, ძირითადად ეს არის ხოლმე ინდივიდუალური საუბრების სახით. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს ნდობა, რომ თქვენ თქვენს კოუჩს ეს მე ვიქნები თუ სხვა ნების სხვა პროფესიონალი, აა, ენდობოდეთ და იყოს გახსნილი ღია საუბარი. ტექნიკურად კოუჩისა და კლიენტის საუბარი გამოიყურება როგორც კითხвьებზე პასუხი და კოუჩის მხრიდან უკუკავშირის შეფასებების გარეშე. ესე იგი, ჩემო ძვირფასებო, იმედია აგიხსენით, თუ რა არის კოუჩინგი და რას მოიაზრებს კოუჩინგი, როგორ ხდება და რა შემთხვევებში ხდება. მმ კოუჩის მიმართვა და რა შემთხვევაში საჭირო არის ფსიქოლოგი, ხოლო რა შემთხვევაში კოუჩი და ჩემო ძვირფასებო, თუ კი мой с мнение этот текстი გადაწყვეტდით რომ დიახ მე კოუჩინგი მაინტერესებს მე მინდა რომ მივიღო მსកავსი მომსახურება მე მინდა რომ მ მივიღო კოუჩინგური დახმარება მე მინდა რომ ამათუი მიზანს მივახციო ან ამათუი საკითხში გამოვერკვე კოუჩის მეშვეობით მაშინ კიდევ რამოდენიმე დამატებითი კითხვას დაგისვამთ იმისათვის რომ თქვენი მზაობა აა კოუჩაბილისთისთან დაკავშირებით კოუჩაბილითი არის эр ის ту რამდენად ექვემდებარებით coaching-ს, ხო? აი ეს რომ დაავადგინოთ, ამისათვის რამოდენიმე კითხვაზე გაეცით პასუხი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის ადამიანი, რომელიც გადაწყვეტს მიიღოს coach-ის დახმარება, იყოს ძალიან მrtel კარგ მდგომარეობაში. აა ანუ а рагасам ццове давадеба მას არુંდა კონდეს ай იმцუთас რა თქმა უნდა ყოველ ჩვენთაგან შესაძლებელია რაღაც грипით დაწყებული და სხვა უფრო სხვა სახის სამედიცინო პრობლემებით გაכרზებული კი შეიძლება ავადმყოფები სხვადასხვა პერიოდში ეს შეიძლება ყველა ადამიანს კონდეს მაგრამ იმ მომენტში როდესაც თქვენ გადაწყიტავთ რომ მიმართოთ კოუჩს არ უნდა იყოს არანაირი мкөтрат გამოსახული სამედიცინო პრობლემები. გასაგებია რომ შეიძლება ვიღაცას რაღაცა ქრონიკული დიაგნოზი აქვს და ამ დიაგნოზს ადამიანი უკვე მიჩვეულია და умკлавდება ცხოვრებას როგორც შეუძლია, ხო, ეს ერთი რამ არის, მაგრამ მეორეა, რომ შესაძაც რაღაც ამ წავემთგომარეობა და რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში ადამიანმა ჯერ უნდა თავის სამედიცინო საკითხები მოაგوارოს თავის ჯანმრთელობას მიხედოს ჩადგეს მეტ ნაკლებად ნორმალურ კონდიციაში ჯანმრთელობის თვალსაზრით და უკვე მეરે მიმართოს კოუჩს მე ხშირად ვეუბნები ხოლმე იმ ადამიანებს ვინც მომმართავს რომ შეუძლებელია მოტეხილი ფეხით გადაწყვიტო და მოინდომო მარათონი მონაწილეობა ხო germoirchine <gans chord> pehi mere aghdgeniti samushauebi da mere ratomat sara monatileobasats miigebda sheliba gaimarjo kidevats kho igive ekheba mentalur anu psikhikur jamthelobas tu ki adameas akshi photva shishi depresia nevrozi da ase shemdeg da ase shemdeg da utseb man moindoma კოუჩის მომსახურება, არა ძირფასebo, ამ შემთხვევაში პირველ რიგში ფსიქოთერაპევტი, ფსიქოლოგი გჭირდებათ, მოირჩინეთ ეს მდგომარეობა და უკვე შემდეგ გადმოდიხართ კოუჩთან მიზნების მისაღწევად, ხო? დახმარების მისაღებად. ა თუკი თქვენ მშვენიერი მდგომარეობა გაქვთ ფსიქიკური და ფიზიკური ჯანმრთელობის მხრივ, მაგრამ ა თვ<li>თ რომ თქვენს ბიზნესში თქვენი ციტ ყველაფერი გაცილებით უფრო კარგად ვიდრე სხვა небеისმერმა ადამიანმა, მით უმეტეს კოუჩმა, რომელიც აი ამ კონკრეტულ ბიზნესში არ არის. ჩახედული და ვერ წარმოგიდგენიათ რა უნდა გასწავლოთ და რა უნდა დაგარიგოთ კოუჩმა. პირველ რიგში გეტყვით რომ კოუჩი არაფერს არ გასწავლეთ და არაფერს არ გარიგებთ, არა. მხოლოდ და მხოლოდ კითხვებს დაგისვამთ და მ მიუხედავთ ამისა, თუ კი თქვენ ასეთ ვლით და არ ხართ მზად იმისათვის, რომ მიიღოთ კოუჩინგური დახმარება ნუც ძახარჯავთ თქვენს ძросა და თანხებს ასეთ მდელობაზე. მესამე ადამიანში უნდა იყოს სżliwებებისათვის მზაობა, განვითარებისაკენ სწრაფვა და წინსვლის სურვილი. იმ შემთხვევაში, თუ კი ის მიმართავს კოუჩინგს, თუ კი მას არ აქვს არაფრის შეცვლის სურვილი, ხო შესაბამისად არც არაფერი არ მოხდება, რაც არ უნდა ჯადოსნური კოუჩი იყოს მის გვერდით და მის განკარგულებაში. ანუ თრილებებისთვის მზაობა, სიახლეების მიღება, წინსვლის სურვილი. ეს არის აუチლებელი პიროვნება. მომდევნო კოუჩთან ურთიერთკმედებისას ძირითადი, რასაც თქვენ აკეთებთ, ეს არის მიზანი და ბიზნესკენ სავალი გეგმის აღმოჩენა გაწერა ნაბიჯების ჩამოყალიბება და არ გეგონოთ რომ ეს ნაბიჯები კოუჩის გასაკეთებელი იქნება თქვენი ბიზნესაკენ სავალი ნაბიჯები თქვენი თქვენი ბიზნესაკენ სავალი ნაბიჯები თქვენ უნდა გააკეთოთ რა თქმა უნდა და ამის პასუხისმგებლობა, ქმედებების პასუხისმგებლობა თქვენ ზია და араკოუჩზე. აა უნდა იყოს რისკების მზაობა და გამოწვევების მიღების მზაობა, იმიტომ რომ ნებისმიერი განვითარება მხოლოდ რისკების გათვალისწინებით და მხოლოდ გამოწვევების გადალახვის ხარჯზე ხდება. აა და Поломничнолова ни рад, რაც მინდა რომ გითხრათ, ეს არის სურვილი, თვითреализации სურვილი, საკუთარი პოტენციალის სრულად რეალიზება. თუკი უნდა ადამიანს, კი ბატონო, ის ექოემდებარება კოუჩინგს და ის დადებს შესანიშნავ შედეგებს. თუკი არა, მაშინ კოუჩინგი თქვენთვის არ არის. وين斯坦 דערשטד ჩემო זويرפאסებო, მომצерет коучинги сакадемиის גוורדзе, психологи психологиური צנטריס גוורדזה და მე, როგორც თქვენი პირადი коучით, თქვენს განקרגულებაში ვარ თქვენი biznesisaken saval gzaze dasakhmareblat, თქვენი პოტენციალის აღმოსაჩენად და თქვენი ყველაზე დიდი დიადი საოცნებო biznesის მისაღწევად. მადლობა და ძროებით.